Martol Gunchinik Ameliasa da Elena Khoshdaryas cinas archevno banerebs aphaseben politikosebi ambobrom gaertiandren tumtsa archevnebze individualurat sakutari partiis sakhelita da saarchevno nomrebit ibrzoleben. Kartuli otsnebis deputatis Shalva Papuashvilis tkmit Nik Ameliasa da Elena Khoshdaryas adgilobrivi archevnebi arainteresebt rogors Papuashvilma aghnishna mati oponentebis mizani destruktsia. Cinas saarchevno banerebze Tbilisis sakrebulos tavzhdomareobis kandidat Elena Khoshdarya da Tbilisis merobis kandidati Nik Ameliasa svadesva saarchevno nomrebit arian zarmodgenilebi. Ისხრივ Nik Ameliasa მოუწოდებს ამორჩევლებს ნაციონალურ მოძრაობის ამორჩევლებს მასმის ცენტრმა როგორც მერობის კანდიდატს ხო რაც შეეხება პარტიული სიით ანუ საკრებულოს თავმჯდომარეობაზე ხედავ ჩვენ მათ შორის მათი გარე რეკლამით რომ ის მოუწოდებს რომ ელენე ხოშტარიას პარტიას მის ცენტრმა როგორც ჩანს არის დაპირისპირება შიგნით ან გაურკვევლობა ზოგადად ინტერესი ადგილობრივი არჩევნების მიმართ მათ არ აქვთ პროგრამასაც ხედავთ რომ არანაირი პროგრამა არ აქვთ არანაირი შეთავაზება მოქალაქეებისთვის და ეს ბოლო პერიოდი ჩანს კიდევაც რომ ისინი ზოგადად ემზადებიან დესტრუქციისთვის შაბათშილო ამჩნევა რომ ელიასთვისაც უფერხულია და სხვა შორის ბევრი დეპუტატისთვის და ბევრი ადამიანისთვის ვინც აფილირებულია დღემდე ნაციონალურ მოძრაობას მართლაც უფერხულია უხერხულია იმ ხალხისთვისაც ოპოზიციის რიგებში მათ შორის რომელიც საუბრობდა რომ მაგალითად ჩრდილოართავრობაში არ შეიძლება ძალოვან სტრუქტურებში მოხდენო ხო ნაციონალური მოძრაობის მოსაზრებით იმიტომ რომ იციან რომ აი როგორი ბავშვს არ შეიძლება ასანთიგისზე დაახლოებით იგივე სინდრომია თავრობაში და ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობის მოყვანს და ეს ამომრჩეველმა იცის რაც ყველაზე მთავარი ამიტომ ჭირდება ახალი ფინტების მოფიქრება საიმისოდ რომ რეალურად რამენაერად განცდა ასე ვთქვათ დაანეიტრალო არ ვიცოდი მართალობისთვის ახლა გავიგე თუ ერთმანეთის კონკურენტები არიან ადრე თანამოაზრეები მეგონა ალბათ რაღაცა მათი პოლიტიკური კონსულტაციების შედეგი არის რა სამსახურება აქვს გამიჭირდება არ ვარ ჩახედული არ ვიცი თქვენ განმეცდით პოლიტოლოგის შესაფასებელია უფრო და არ არის მე ხო პოლიტოლოგი არა ვარ ტექნოლოგიები რა შეეხება ლელოს პოზიციონირებას უახლოეს დღეებში გვექნება გასაჯაროება ჩვენი პოზიციის ამასაც უახლოეს დღეებში კეთ